less dependent on Russia, while Ukraine is საქართველო ნაკლებად დამოკიდებულია რუსეთზე ვიდრე უკრაინა, ამიტომ ეს ორი შემთხვევა ერთმანეთისგან განსხვავდება. მე არ ვფიქრობ, რომ ჩვენ რაიმე ახალი სერიოზული ზეწოლა გვექნება რუსეთის ფედერაციის მხრიდან, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, გამორიცხული არაფერია. როგორც იცით, ჩვენი ტერიტორიის 20% ოკუპირებულია. ჩვენ ამ დრომდე გვაქვს გადაუჭრელი კონფლიქტები და პრობლემები რუსეთთან ორი დე-ფაქტო მთავრობის, აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის გამო. ამიტომ ამ წუთას მე ვერ ვხედავ რაიმე განსაკუთრებულ რისკებს. ევროკავშირმა ჩვენ შემოგთავაზა და მოგცა არაჩვეულებრივი შანსი აღმოსავლეთ პარტნიორობის ასოცირების შეთანხმების ინიციირებით. საქართველოს საკმაოდ ფართო შესაძლებლობები ეძლევა. ჩვენ არ გვაქვს უფლება გავიმეოროთ ძველი მთავრობის შეცდომები. როდესაც ისინი მთავრობაში 2004 წელს მოვიდნენ, მათ ასობით ადამიანი დააპატიმრეს. მინდა შეგახსენოთ, რომ მათი მმართველობის პერიოდში 9 წლის განმავლობაში მათ 3000 ადამიანი გაასამართლეს.